ganetzt. Es kann nicht ist Santa Rosa. Anetis mi didru? Umralot. Anetis agaraki. Androda baduri. Baduri. Ზღაპარიყო, ზღაპარიყო. ჭალას ჩიტი მომკვდარიყო. ჩემი ბიჭი წერს ლექსებს. აა. დათო? დათ? ეს დათოს ლექსია? ხალხურია. აა. მე დისიდენტი ვიყავი და ციხეში დავიწყე ლექსების წერა. ეს კი არც პატიმარია და არც და მაინც წერს. არ არის ეს კარგი ნიშანი. ესე იგი ცუდადაა საქმე. ესე სხვათა შორის მე მგონი შენც გაგაპოეტა. Родис чамодис. Додо. Да могу вида. Сейчас солзе гекитхи. Албат 2 квира кида дарчеба Париж. Радани хания ар минахас. დიდი ხანია თავიდან მოვიშორეთ თან ძალიანი აქვს. იაპა.
ანდრო, კარგად დაფიქრდი. ერთადერთი სიტყვა უნდა მითხრა. ან ჰო, ან არა. თქვა და მითხარი არა. ჟენინება. მაგრამ დაფიქრდი. ქვეყანა ძელ ბაბიან სეთს მიდგას. მერე რამდენი სიკეთე მოყვება, მთელ ქალაქს აშენებს. ჩვენ ხომ არ წაიღებ? ჩვენ არ დაგვრჩება. რა გახდა ბოლოს და ბოლოს ეს პორტი? გინახავს მოწამლული ძაღლი როგორ ძოვს ბალახს? კი? ბალახია მაგის წამალი. ადამიანს თუ აქვს ამის უნარი? ბალახის ძოვის? არა. აი ეს. არ არის. სასაცილო. გასხოთა შორის. მარტო მე და შენ არ მოგვიყავს პოეტი. ში რაღაც מחლობელი და თან უცხოს. აღარ დაადგამ ძალსაშვი. მესამე დღეა მოხელტეხილზე მოვდივა. მოგეხმარებით ქალბატონო. ეთქობა თქვენი ჩანთა ძალიან ძინი. ასეთი მძიმე. სიკვდილი. სიკვდილი. ჩვენი ბავშვი მიწებში. კუდარი. კი, მაგრამ კუდარ ბავშვს ჩანთაში რა უნდა? მიწას რატომ არ მიაბარებთ? ცაში როგორ დამარხო? ცაში საფლავებს ვინ ხრის? ეს სიზმა. ესე ცხადად დამამახსოვრდა თითქოს ნამდვილად გადამხდაო. შემთხვევით, ისიც ხომ არ გითხრეს სიზმარში სული საკონელიაო. ე? მოგლეთ მე წავედი. ვილო. ისმეთ ბატონო და ჩენკი დროზე გადაწყვიტე. ან ჰო, ან არა. არა. დანები რა, პოეტობას თავი. ხო. Thank you.
გამოვლია დელი. გაგიგიათ სად? დელი? ოდელი. ჯობდა ოდელი ამ თქმეავდა. არა? დელი? ოდელია აჯობდა. ეს ხომ სიმღერიდანა? მე კი სიმღერა ისე მიყვარს. გავთხოვდი. შენ არ დალე? არა. არ მინდა. აი მეკი მიყვარს. მაგარი სასმელი. გონი მანდარის დაიღე. ოი. ჩემი ქმრის პორციგარი. ჩემი ქმარი იყო აქ? დიახ, იყო. ბადური. ბადურმა. ბადურს. ბადურს ხუმრობა არ უყვარს. თუ ეს ვრი. ნამდვილად უნდა ესრო. თუმცა იქ ჩემი საქმე არ არის. მიმედია სხვა გააკეთებს ამას. დელი, შენ გესმის რასა? მესმის? ძალიან კარგად მესმის. ხეცი დაჭრილია და უმიწერა. თუ უნდა მივეფერები. მუხლებზე გადავიწე. ვაკოცად კიდე. როგორ წინა? სოიმი ამბავი და სოლი რომ გაიქცა და ჩემს მუხლებზე ტიროდა. თუ ახსოვს ლეოპარდს, თუ შერჩა ახსოვობა. მხეცად ხომ მაინც უნდა ახსოვდეთ რაიმე. როგორ შეიძლება ყველაფრის დავიწყება? ღმერთო ჩემ, ღმერთო დაგებრუნე მახსოვრობა. ღმერთო მე სულელს, როგორ მიყვარდა ლეოპარდი.
ჭრელი ლამაზი ღონიერი მოდი ჩემთან მოდი გაჩუმდი დანე გაჩუმდი დელი რა მოგივიდა დელი რა მოგივიდა დათველი მომიტოვებია. შენ ცხმეუბნებოდი ნიჭიერი გოგო ხარო. რატო მოუღები? რატო? აი, გადასაბარი. ბოლოს და ბოლოს ძმები ხართ, მეგობრები. როგორც ერთმანეთს მიმართავთ ხოლმე, განა ძმები ერთმანეთს რამას უმალავენ? ასე რომ ვიდრე გავაგრძელებდე. ერთი რამ უნდა გთხოვ? Როგორ ჩემს დარდიურს მოაწერე ხელი გარეწარია შენი ქმარი ვიცი მეც მისნაირი ვარ არავითარი განსხვავება ორი წელია ჩვენი ამბავი იცის და თითქოს არაფერია როგორ უნდა მოგცავო უნდა მოვეკა რატო მოსაკლავი მეღარი სიმართლე თუ გინდა მე შეგაცდილე. გახსოვს შეფალმა? მახსოვს. ყველაფერი მახსოვს. ის თუ გახსოვს, როგორი წამხდარი იყავი, როგორი უწევი. იატაკზე იჯები და ბოთლი გეჭირა ხელში. მე რა თქმა უნდა დოდო ვიკითხე. შენ აიღე ბოთლი და კედელში აღიშვე. ყველაფერს მივხვდი. ან მაგას რა მიხვედ რა უნდა? დაჭრილი ლეოპარდი იყავი. არა, ლეოპარდის ტყავი. ნებს მიერ ქალში ეძლო. შენგან ქურქი შეეკერა. ადამიანს არ გაუშვი. შანსი ხელი. ცმიტაც ისე მაწვია როგორც პატიმარს შეეფერება. სურათი ვიღა გადაგა? ციხის უფროსმა. ფოტოაპარატი აჩუქეს და მერე სულ იღებდა და იღებდა. ესე მეშინ სწორედ. აი ასეთი მიყვარდა.
ასეთი საცოდავი. არა. ასეთი ძლიერი. საცოდავი მერე გახდი, როცა ხვებს იჭე. მე არავინ დამიჭერ. ჩემი სიზმარი მექნებოდა. აი აქ. ჩემთან ახლოს. რატომ გაჩვენე? განაგზე, კარგად ლაპარაკობ. უბედურები კარგად ლაპარაკობენ. შენ მე ბედნიერი გგონი ვარ? შენ გგონია პირველად მიხდება ასეთი პოლიტიკური დავალების შესრულება? ჩემი წვლილი სურებია ასე სამურადრო ვცხოვრობთ. ეთ უფრო სიხარშე გახდა. ახლა თბილისში ზის და ჩემს არსელობა. როგორ დამგეთ გაგები? შეშლი მიყარ ხაროცოლად გამომდევიო გაცეთო გადავიკარგოთ. და შენც მაშინვე მიეცი, არა?
კიდევ კარგია. თითქმინა ვარ დაეგვიანა. ამ დიდი რომ დარეგე მოკლინა ვარ შემიშა. ვიფიქრე ალათო მარას. აქ ერთი თვითი ყალხასული. მე შენ ყოველთვის მე ნატრები. ეს რაღაც ახალი. როცით მის მე. მე ნატრები მაშინაც კი. როცა ერთად. დიდი სიხარულის ბრალია. დიდმა სიხარულმა იცი შიში. ადამიანი კი ჩემო ძვირფასო, შიშარა არსებაა. ლაჩანი. შენც? შენც ლაჩანი ხარ? ხო. ეც.
ერთოს ამბავმა ხავზარი გამოიცა. 20 წლის ბიჭს გოგო მოეწონა. რა მოხდა ასეთი? ვერ ლამაზი გოგოა, ამას ვერ წაართმევ. ლამაზი გოგოა, ლამაზი. ალბათ დელისგან არა ლოდი ასეთ ღალატს. ღალატს? მომიტან გულთან ახლოს. რატო ჯერ ბავშვია? გამოფიზდება. შენ გოგო დელი დიხას გაჩერდება ჩვენ შორთან. არ დაიჭირო. შენ რომ შვიდად ვაპარე. და შენ რამ შეგშალა? ბავშვს ველოდებიო, ბავშვს გესმის? ძალიან კარგი რომ ბავშვს დაჭერ. გონდა შენ ეს იცოდი? ვიცოდი. დელი ასეთ სასიხარულო ამბავს მე დამიმალა. უნდა მოერიდოს კარი. როგორ კმარს? ასეთ კმარს. როგორს? ანდრო, რა გინდა? გავახსენო ჩემს ქალბატონს ერთი ამბავი თუ? ანდრო, ანდრო. მე შენთვის არასოდეს მიღალატია. გაიგე. ვაღიარებ. შეცდომები ნამდვილად იყო. ასეთი რამ ცოლს არ უნდა აპატიო, მაგრამ თუ აპატიო, აღარ უნდა გაახსენო.
ამენჯერ უყავარა საკუთარ თავს. საკუთარ თავს. დისიდენტობიდან პირდაპირ ხელისუფლების სამართალში გადაბრძანდი. სამართალში გადაბრძანდი. ყოფილი დისიდენტი. დღეს ყველაზე მეტად. ოპოზიციონერზე. ვენიტა. ვენიტა. ასე რომ, ნუ მოიკლავ თავს ამაზე ფიქრი. ხალათი. მე თვითონ გაგვაცენდა ეს სიტყვა ხალათი. გვამივით ამოტივტივდა მოკოდნევა თურქვარის სამხილივით. თურქვარის სამხილივით. მართალი ხარ. ჩემს თავს უბრალოდ. ბედაჩემი მკერდზე თიც მომადევდა და მეტყოდა. აი აქ, პატარა ჩიტი ცხოვრობა. დახტის, ჩიჩიკებს, შესრებებს, კენკავს. უი! უი! შეიცვალა ჩვენს ცხოვრებაში. გადმოყოფილი ნიდერჩები. რაღაც გაწვანებს. მე ვერ დამიმალა. ვერ მომატყუე. ეც კი გერდი. ისე ხალხშორის. სინდისი როგორც ხალადი პირობით იცნება. ის რა დედისთვის სინდისია, მეორესთვის უსინდისობაც კი. ამიტომ ნუ მოიკლავ თავს ამაზე ფიქრი. სინდისი? შენ უნდა მაპატიო. რა უნდა გაპატიო? შეიძლება უკეთრად შეიცვალოს ჩვენი ცხოვრება. რატომ უნდა შეიცვალოს? რამე გადაწყვიტე თანაც უჩემო? საშა შენელ. მაინც. მე შენ ყველაფერს გადიგებ. შენთან ერთად ვიქნები ყოველთვის. მაპატიო ჩქواز გასწავლი თითქოს. მაგრამ ძნობ რომ ვქცევა. მადლობელია რომ ჩამოხვედი. მადლობელია რომ არაფერს მეკითხე. მაგრამ ის რის გაკეთებასაც მე ახლა ვაპირებ, არ ვიცი როგორ აგიხსნა, მაგრამ შეიძლება. ყველაფერია ეს ერთ ბაშა დავკარგოთ. ამას კი არ ვეღო.
არ მოყვარს წმენთი. ვერ ვიდან ამ სახლს. მინისის ბინა ერთი. ხვა. ილო სადა? ილო? გამოცოლეს. მე გამოცოლე. არ ვიცი, ჩვენი ოცეულის უკროს მალავთ. ის მაგივრად მინა. ის მაგივრად ლერია. იცნა? კი, როგორ არა, კარგი ბიჭი. ბატონო ანდრო აეროდრომზე რომ არ გამიყოდეთ საპატრულოთი ეგ არაფერი მაგას მე მოვა იოს რა მოვიდა იო არ ვიცი რაღაც დაავალეს მინდა არ ვიცი იმენ მე არ ვიცი უშემო ჩემი წელი არ გაუშე სა ჩადრაკის თამაში რომ იცოდე, გეთამაშებოდი. ჩადრაკის თამაში არ ვიცი ბატონო. დაჯეკი, დაჯეკი. კარდის? სეგა. მაგას მეც ვთამაშობდი ციხეში. ციხეში? მეც მქონდა კარგი. და ბედნიერი ციხავე მაშინ. ანა ახლა ბედნიერი არა ხარ? დიდი კაცი ბრძანდებით ქვეყნის ბედი გაბარეთ. ამიტომაც ქვეყანა უბედური. შენ სადღა ხარ? მე კი ბესთან. ლერი? ლერი ბაღში. ერთი მაგასაც დამიზახე. ახლა. თუმცა მოიცა. არ არის საჭირო. აბა გამე მშვიდობის საბატონო. ყველაფერი კარგად იქნება, მშვიდად იყავით. ვიცი. ბიჭი ხავს? მამა შენის სახელი რატომ არ დაჭირა? თვითონ მამა ჩემმა მირჩილას. მამა შენს მადლობა გადაეცი. რაღაც სუნთქვა მიჭირს. აი რაც მოწამლულია. რატომ არის მოწამლული? იმიტომ რომ ყველაფერი მოწამლულია. რა იცი რომ მოწამლულია? მე რა ვიცი? მე ვაწერდი ხეო ჟენევაში, ბრიუსელში, სტამბოლში, მე ვყიდულობდი მკვდარ საქონელს. შენ ყიდულობდი მკვდარ საქონელს?
გვარებში ჩავხედეთ ერთმანეთს. დიდხანს მიყურა. არც მე მოვარებით თვალი. მაშინვე მიხვდა, რასაც ფიქრობდი. მერე გვერდი ჩამიარა და ჩუმად მითხრა. მართალი ხარ ჩემო კარგო. მარტო სამთელი არ შველის არაფერს. რადომღაც შემეშინდა. შემეცოდა კიდეც. არ არსებობს ძალა უფლებაზე. დიდი სიმართლე. სული მეხუთება. მიხრჯობი თითქოს. სული გეხუთება. მიხრჯობი. ამაზე მაშინ უნდა გეფიქრა, როდესაც ჟენევაში რამის მოხერებს იმით მოგახდა პირადი ანგარიშის სამომავლო. საკუთარი თავი, საკუთარი სინდისი სეიფში დავდო. სამაგიეროდ, მერე ხო გაათვალდა. ამიტომ გირჩევ ამაზე აღარ იფიქრა. სატანის ჯგუა გავსი. Мерена. Софія. Моди. Ме да шен жуари да вицерот. Амдени харія цокмари варт. Да ахла да вицерот жу. Хо. ერთი მიყრუებული ეკლესია ვიცი. ბაზილიკა. საფლავის ლოდები ბალახში ჩაძირულებს რომ ვანან. პატია ღრმულები ლოდებზე. ჩიტმა წყალი რომ დალიოს და ღმერთ შეხედოს. ღმერთ შეხედოს. ღმერთის წინაშე ვიყოთ. ცოლქმარი. ამიტომ ჩამოგიყვანეს? რა თქვი? ამიტომ ჩამოგიყვანეს ასე საჩქარო? ვის უნდა ჩამოგეყვანე? ხომ გითხარი გულმა მიგძნო რომ გჭირდებოდი. თუ იმათ ჭირდებოდი. არ ვიცი ვის გულის მოპე, მაგრამ ერთ კი გეტყვი. მხოლოდ სუსტი ადამიანები ნანობენ იმას. ვისი გამოსწორება შეუძლებელია. როგორც ჩანს, სხვა გამოსავალი არ არსებობს. მართალია, სხვა გამოსავალი აღარ დარჩა. ყველაფერი ნათელია ჩემთვის. როგორ დავიხარ? ინახავს მოწამლული ძაღლი როგორ ძოვს ბალახს. ბალახს. ბალახია მისი წამალი. ეტავ ადამიანს თუ შესწევს ამის უნარი. რისი? თვითგან კონების. Thank you.
ხე? ბატონო? არაფერი, არაფერი. მოგძახე. ცხვენია, მაგრამ რა ვქნა? აი, ეს ჩანთაც. რომ ძანე? არაფერი. არაფერი, დაბწე. თუ ვერ დამეხმარებით, ნუ შეწუხდები. ახლა ყველას უჭირს. ასე დავდივარ კარიდან კარად. მათხოვრა. გვიან მოვედი. ალბათ გაგაღვიძეთ. არა. არა, არა, არ მძინები. რა გამარჩები? არაფერი მიჭირს, ბატონო. ვიდგები. მე არ მიცნობ? არა. არ გეცნობ? ჭიშკარი ღია იყო და ამიტომაც გავბედე შემოსვლა. კიბესთან არავინ იდგა. კიბესთან? არა, არავინ დამინახა. გვიან მოვედი. მაპატით. გაჭირვება ამ დროის ცნობა არ იცის. მე თქვენ გიცნობ. რა ბრძანეთ? გვია გიცნობთ, ქალბატონო. და სწორედ თქვენ გელოდებოდით. ვიცოდი, რომ მოხვიდოდით. უსათუოდ. უსათუოდ მოხვიდოდით. რა შევი, ბატონო? როგორ გეკეთებ? აბძანი. ძალიან ხომალდი. როგორ Thank you.
მორჩა. მორჩა. ყველაფერი დამთავრდა. Ладно.